გამ ხედულებიც ბევრი ყავს აქ რუსების მოყვარულიც ბევრი ყავს, მაგრამ ეგენი გავიდნენ ქალაქიდან. ახლოს მოლდავეთის საზღვარია ჩვენ და უცმად ვინც შეძლო მოლდავეთში გავიდა, ვინც შეძლო რუმინეთში გავიდა, მე ევროპაში შევიდა ასისტენტი, მაგრამ მე არ მოვედი რომ არ მოველოდი ისე რომ უკრაინაში ადესაში ამდენი პატრიოტი იქნებოდა. პირველი დღიდან ჩემთან ახლოს არის ეს პუნქტი, სადაც ხალხი მიდის და ეწერება ტერიტორიის დაცვის ბატალიონებში. პირველი დღიდან დღემდე რიგი დგას. ხალხი მიდის, ეწერება ფორმას ჩააცმევენ, ავტომატს მიცემენ და სადარიგში მოხავთ რო იდგან. ორი დღე ვიყავი რიგში და არ მომიწია. ლებიცი ორი დღე რიგში ვიყავ და არ მოიწეს ჩამწერეს, შაში ჩამწერეს, რომ როგორ მოიწვით და შენ დრომავო და მოგიწაღებდა. არა, მე ხვალ შეიძლება შუა დღეს მე ანზე უკვე ისე მივიდე. თითქმის 40 წელია აქ ვარ. ვიცი რომ აი დასავლეთი უკრაინა პატრიოტები არიან და რა ნაციონალური ეს აქ ხოშიკა, მაგრამ შენი უკრაინა ფეთქდა გაცოდა. ყველა ის არის გმირულად გამოვიდა 70-დესაცება. მეამაყება, მაგრამ მეამაყება. როეთქვიან მოთმინება, მოთმინება გასკდა ხალხის რუსეთის მიმართ და რას არ ხმარობენ რუსები, როეთქვიან შელო ქართულად არ ზუსტად ვერ მოგავიხსენ ეს აი კრილატი რაკეტები და რაღაცა, რაც რო საშინელი რამე აქვს სატანებია თუ S-4-ის და რაღაცები ყველაფერს ხმარობენ მოქალაქეებზე, მაგრამ ჩვენ ქალაქს ცდება როეთქვიან ესეთი დაბომბვები არ არის. არის ფეთქდება რაღაცები ქალაქ განაპირებს მოშორებით, არის საერო განგაშებიც არის, მაგრამ აი ესეთი რომ ტრაგიკული და ძალიან საშიში არაფერი. ისეთი არის აი ჩვენ როგორც ხედავთ სხვა ოლქებში, სხვა ქალაქებში, რომ აი მასიურად რომ მიდის და აგერ მარიუპოლში იყო გუშინ-გუშინ წინ 14-16 საათი რაღაცა არ გაჩერებულან ის ბომბა. ვის ბატალიონებში არ არის არზია და არაფერს არ ელოდებია რომ ვინმე რამე მოუტანოს. მე აქ ეხმარებიან, ამარაგებენ, ყველაფერი რაც შეიძლება, ხო საჭმელის, ასმელის, ეთმეთი რაც და ტექნიკა, ყველაფერი რაც შეიძლება და ცუსის ყველაფერს აკეთებენ ხალხი და ვის რო ბატალიონებში არის, ახლას იარაღიას გარიგებული ავტომატები. დღეს აქ ეჭვი არავის არ ეპარება, რომ ხალხი პირადად ქართული ხალხი უკრაინებზე ვერსიტკა. აგერ ბატალიონები მოდია. ბატალიონი კი აი ბიჭები, ქართველი ბიჭები მეც ბევრი მაწუხეს მთხოვს რომ დაგვეხმარე ჩამოსვლოდნენ და არ ხდება ესე რომ აი დაუსახოთ რომ ჩამოჩებ და ნახავარ და წაგიყვან წინახას. მე მაგას ვერ მოუწევ, მაგრამ ვიცი რომ არ ვიტყვინა, მაგრამ ბევრი ქართველები გზაში კიდე. ახალ ციხიდანაც მოდიან ბიჭები ბევრი, უნდათ. ბევრი ამას რუსები არ შემოუშვა. მე ვეთანხმები, რატო იცით? ჩვენთან კონფლიქტი დაიწყო რუსების თაობაზე. პირველი კონფლიქტი იყო, რომ რუსეთმა დაგვეტაკა უკრაინას, რომ ჩვენ მოქალაქე რუსებს აწუხებენ, ასე ვთქვათ, რუსებს ავიწროებენ და უნდა დავიწროთ. ახლა ამერიკაშიც ბლომად რუსებია. ყველა ევროპა, ბევრი გერმანიაში რამდენიც ისინი ძლიერები არიან და ნატოში არიან, იმას გერეხები. საქართველოსი ერთმა რუსმა როიტიროს კვილისტიოდეს, იტყვის რომ სწორ რა აწყენდეს და უნდა დავა. და ხო, გადაივლენ როგორ კატოგივით ეს გუბათო თქვა. ეგ ეს მე მაშინა. არ ესმით. ეს ხალხი კი არა რუსი ხალხი, დამნაშავე შემოვა გამოიწევა კი და. ეს მისმა ჩვენთვის აი რისკი, დიდი რისკია. იმას არ შეეკითხებიან შემოსულს რომ დახმარება გინდა თუ არა. პროსოჭი რა ხედავთ ხუდუსია? იმას პისარ გაღეთ. იმის მოსახმარებლად მოვდივარ. ერთი სატვირთო მანქანა სამხედროებით შემოვა აფხაზეთიდან, მეორე სატვირთო მანქანა სამხედროებით რუსი სამხედროებით შემოვა სამაჩაბლონ და ჩავლე თბილისში. ჩვენები არავის არ დაახვედრები. დღევანდელი მთავრობა გზას არ დაუკეთებს. და მიზეს ნახავს რა თქვას. იტყვის რომ ახლა რა ზემო ჩვენაო ხალხის გადაჩენა გვინდა, ჩვენა ხალხს ზურუნა ხო ხო ეს ამობინება. მეც მასე იტყვია რომ აი ჩვენსაო ხალხს ზურუნავთო და იმითომ აი სამხედროებს არ ისროლეთო, იმიტომ რომ იქო იქით ხარეს უკიდე ბევრი და არ გვინდოდა რომ გაგვიშლიდა.
Argyero cemisini abrivia mas arisminin de arxe davnesi sulu lebs.